შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი რადიო კინო სადდება სტუდია კოცის ბაზაზე. პროექტის ხელმძღვანელი კობა ცხაკაია. პროექტის რედაქტორი ნინო ჩხიკვიშვილი. თბილისი 2025 წელი. ალექსანდრე ქუთათელი, პირისპირ, რომანი 2 ტომად და 4 წიგნად. მკვდრის მზე, პირველი. თავის გადარჩენის სურვილი და სიკვდილის ამ საშინელი ადგილიდან, სევასტოპოლიდან რაც შეიძლება ჩქარა გაქცევის სურვილი გვბუდობდა ყველას გულში. ლევ ტოლსტოი. $1919 წლის გაზაფხულზე თურქებმა ისევ შემოუტიეს საქართველოს და კორნელიმ ომში წასვლა და მიჯნურის წინაშე გმირობის გამოჩენა გადაწყვიტა. რესტორანში დაწერილ წერილზე ნინოსაგან ჯერაც არ ჰქონდა კორნელის პასუხი მიღებული და იგი ქალაქში მოწყენილი დაეხეტებოდა. ქუჩაზე მომავალთ როდი ამჩნევდა ჭაბუკი. ფიქრებში წასული მეოცნებე თვალებით გვერდულად სადღაც შორს უცხო მხარესაკენ იხედებოდა. ასეთი ცქერა გრიგოლ ცაგურიშვილისაგან დასჩემდა. ამ წუთას იგი ვერის დაღმართიდან კავკასიონის ქედებს და მყინვარს გასცქეროდა. გზაზე მეგობარი გიგა ხუციშვილი შემოეყარა. 1918 წელს ისინი ჯარში იყვნენ და პირველი ნათლობა ასპინძის ბრძოლაში მიიღეს. ეს ის დრო იყო, როდესაც თურქეთი ბათუმს, ახალციხე ახალქალაქის მაზრებს იკავებდა. ახლა კი 1919 წელს ისევ ჯარისკაცის მაზარაში რომ დაინახა გიგამ კორნელი გაუკვირდა. კაცო, შენ კიდევ ჯარში ხარ? ომებს თუ მიხევი, ომი ჩვენს ქვეყანას, როგორც ვატყობ, მუდამ ექნება. მაშ არადა შინ დავჯდეთ ხელბუხართან, თურქებმა კი ახალციხე ახალქალაქი და თუნდაც თბილისი დაიკავონ, რას დავეძებ? მე ეგრე რომ არ ვსჯელობ ხომ იცი? ახლა უკვე პატრიოტულ ჰანგებზე მღეროდა კორნელი. ვიცი განა მაგას მოვითხოვ შენგან, მაგრამ ცოდვა ხარ ბიჭო, ამდენ ომსა და დავიდარაბაში ხიფათი რომ არ შეგემთხვეს. გააფრთხილა გიგამ. დავრდომილს რაღა ხიფათი უნდა შეემთხვეს, ხოლო ჯანსაღნი თუ კი ბრძოლას გაექცნენ, სამშობლო ვიღა დაიცვას. და მერმე უხიფათო სიცოცხლე განა არსებობს? ჰკითხა კორნელიმ. წინათ და განსაკუთრებით კი ამ ბოლო ხანს კორნელის სიკვდილს ისე დაუდევრად ეკიდებოდა, თითქოს არც კი ეშინია მისი, არამედ ეთამაშება კიდეცო. მისი ასეთი ახირება, სასოწარკვეთილება და კაეშანი ნინოსთან განშორებით და პირადი ზრახვების მიუღწევლობით აიხსნებოდა. სიცოცხლე მაინც ტკბილია, შენიშნა გიგამ. ყოველი ადამიანის ცხოვრებაში დადგება წამი, როდესაც იგი შეიგნებს, რომ სიცოცხლე სიკვდილის მიერ დაგებული ხაფანგი ყოფილა. მიუგო კორნელიმ. ურწმუნო ადამიანი საცოდავია. კორნელი, შენ შემცდარ გზას ადგახარ. ასე ყოფილა ადამიანი, თუ თვითონ დაღუპული არ არის? ხიფათში მყოფს და წყალწაღებულს უნდა მიეშველოს, ხელი გაუწოდოს. მიუგო კორნელიმ და გრიგოლ ცაგურიშვილივით ცალგვერდა ცქერით შეხედა. მეგობრის მზამზარეული და სამუგეშოდ თქმული სიტყვების აზრი განა გამოეპარებოდა. ვერის ხიდზე გავიდნენ. თებსა და ვერის ბაღებს მწვანე ფერი დასდებოდათ. მზე ჩადიოდა ცეცხლმოდებულ ღრუბლებში. საამური დაისი იდგა და
ჰაერში ნაადრევი გაზაფხული სიო იგრძნობოდა, ხოლო მთვარესავით მკრთალი მზის სხივები უცნაურად აშუქებდნენ ხის კენწეროებს. „მკვდრის მზე“, თქვა კორნელიმ. გიგამ ვერ მოითმინა და უთხრა: „ბიჭო, რა დახარ ასეთი? შეხედე, განა ქვეყანა, ჩვენი ნატანჯი და წამებული სამშობლოც კი ჩვენიერი არ არის? მით უარესი ჩვენთვის“, მიუგო კორნელიმ. გახსოვს რა დიდი მწუხარებით ამბობდა ილიას სამშობლოს გამო, მაგრამ რამდენად მშვენიერი ხარ, იმდენად უფრო მიკვდება გული. რახან დღეს გიგამ გაზაფხულის მოახლოება პირველად იგრძნო, სამშობლოზე დარდმა და კაეშანმა ვერ წაშალა მის გულში ჩასახული აღტაცება და სიხარული. ისე გახედა მიდამოს. ყორღანოვის ქუჩისა და ამ ქუჩის ბოლოს აღმართული ეკლესიის გალავნის ქვემოთ მთის კალთაზე ალუბლის, ჭერმისა და ატმის აყვავებული ხეები შენიშნა და დაიძახა. „ატამი აყვავებულა, ბიჭო!“ კორნელი ხიზზე შედგა. აყვავებულ ატმებს შეხედა და გაიღიმა. მისი თვალებიც თითქოს აყვავდნენო. ახალ ამოწვერილი ულვაშით დაფენილი ზედატუჩი აებზიკა, გაიღიმა და ბავშვივით წამოიძახა. შვენიერია. გიგას გაუკვირდა კორნელის სახეზე სიხარულისა და აღტაცების ასეთი გაელვება. ბავშვობაში იცოდა კორნელიმ ასეთი გულუბრყვილო და უმწიკლო ღიმილი, როდესაც ის და მისი ტოლები ხელთოფებს აკეთებდნენ და მერე გვიმრაში ჩასაფრებულნი ჯოხის წვერზე წამოგებული პანტა ვაშლით ებრძოდნენ ერთმანეთს. მეორე დღეს კორნელი ჯარში ჩაეწერა და მალე ომში წავიდა. როდესაც ნინომ კორნელის ცოლობაზე ვარი განუცხადა, დაემშვიდობა და კარი მიხურა, უმალვე მუხლები მოეკვეთა. პალტო გაიხადა, დერეფანში დაკიდა და მერმე ოთახს ძლივს მიაღწია. კარადის სარკეში სახეს დააცქერდა. თვალები ისევ სიცხიანივით ანთებოდნენ. სახეზე ალმური მოსდებოდა და ლოყაზე ყაყაჩოსავი წითელი ლაქები დასჩენოდა. ნინოს თავისი თავი შეეცოდა. ტუჩები აუცახცახდა, თვალებზე ცრემლი მოადგა და სახე დაეღმიჭა. ყველაფერი გათავდა. გაიფიქრა მან. იქვე სავარდელში მოცელილივით ჩავარდა, თვალებზე ხელები აიფარა და უმწეოდ აქვითინდა. ბოლოს როცა ტირილით გული იჯერა, თავი ასწია და ფანჯარას გახედა. ფანჯარას ბნელი ღამე მოსწოლოდა და ოთახში გულის შემაღონებელი სიჩუმე დამკვიდრებულიყო. ადგა და დარაბი დახურა. ახლა ციხის ბნელ საკანში გამომწყდეულივით დარჩა. საშინელი მარტოობა იგრძნო. ნუ თუ კორნელი მატყუებდა. სიყვარულს მეფიცებოდა და ამავე დროს გერმანელ ქალში მარგარიტა ლეტცში მცვლიდა. უნდა გათავდეს სისაძაგლე. დაცინვის უფლებას მე არავის მივცემ. დაადგინა ნინომ და მყისვე მაყაშვილთა სიამაყე დაუბრუნდა. კორნელისთან დანიშნული პაემანი და გადადგმული ნაბიჯი მოეწონა. მაგრამ მეორე დღეს კორნელის წერილი მიიღო და თავზე აებნა. წერილი ისეთი უჩვეულო და უცნაური იყო, რომ შიგ გამოთქმული გრძნობის გულწრფელობაში ეჭვის შეტანა ეძნელებოდა. თანაც ფიქრობდა, ვაი თუ დედა, ელო, მიხა და მეგობრები განზრახ ჭორავენ კორნელის და მე კი ასე სასტიკად მოვეპყარი. დერეფნის კედლის სვეტზე გაკრული კორნელი,
მისი აწეწილი თმა, უცნაურად ანთებული თვალები, უკანასკნელი სიტყვები და ხელის შეხება მოაგონდა. კორნელის წინაშე დანაშაული იგრძნო და მონანიების სურვილი დაებადა, მაგრამ კორნელი ფრონტზე ისე გაემგზავრა, რომ ნინომ დანაშაულის მონანიება და წერილზე პასუხის გაცემა ვერ მოასწრო. ფრონტზე მიმავალი მებრძოლის ასეთი წერილის უპასუხო დატოვება დანაშაულად ჩასთვალა. საწერ მაგიდასთან მივიდა, ყუთიდან წერილი ამოიღო და მეასეჯერ წაიკითხა. თუმცა წაკითხვა რა საჭირო იყო, ზეპირადაც იცოდა. კორნელის წერილი სწორად იყო გამიზნული და როგორც ამურის ისარი, ნინოს აუცილებლად პირდაპირ გულში მოხვდა. როდესაც იმ ადგილს მიაღწევდა, სადაც ეწერა, ჩემი გადარჩენისა და დაღუპვის სათავეც თქვენს ხელთ არის, ერთთავად შეშფოთდებოდა. კორნელი ორი თვე იქნება, რაც უკვე ფრონტზეა და ომში რომ რაიმე უბედურება შეემთხვეს, ბრალი მეტამეტება, ფიქრობდა იგი. ახლა კორნელის სურათი აიღო და სათნოებით დააცქერდა. ყველაზე უფრო წერილის ბოლომ დააღონა. შეუძლებელია ჩვენი ასეთი უსაფუძვლო და უაზრო განშორება. Мы так недавно, так нелепо разошлись. ამ რომანსის მოტივიც ნათლად მოაგონდა. თვალზე ცრემლი მოადგა და ინატრა. ნეტავი კორნელი მალე დაბრუნდებოდეს. სულსა და გულში რომ ჩავწვდე და ერთხელ და სამუდამოდ დავრწმუნდე ჩემდამი მის გულწრფელობაშიო. ქალი დაიტანჯა, ჩამოჭკნა. ოდესღაც ვარდისფერ ხაწვებს სანთლისფერი დაედო. თავბრუ ეხვეოდა და გული მისდიოდა. უნივერსიტეტში და კონსერვატორიაში სიარულს თავი გაანება. სატანვარჯიშო საზოგადოება შევარდენი კარგახანია 26 მაისის ზეიმის შესახვედრად ემზადებოდა. ნინო კი შინიჯდა. არავის ნახვა არ სურდა. მშობლების მიერ მოწვეული ექიმების დარიგებასაც არ ასრულებდა და ძიმწარესავით საძაგელ წამლებსაც არ იღებდა. დარჩა ასე ქალი მარტო, სნეული და სევდიანი. რას უნდა დაებრუნებია მისთვის ჯანი, ძალა და სიმხნე. ყველაზე უფრო საყვარელი და სათაყვანებელი არსება დაკარგა. ცხოვრება მისთვის უაზრო გახდა. აი როგორი დედობა, ნათესაობა და მეგობრობა გაუწიეს მას ვარდომ, ელომ, მიხამ. ესენი იყვნენ, რომ ჭორავდნენ კორნელის, მის და მის სიყვარულზე ნინოს ხელს აღებინებდნენ. 14 იანვარს, როდესაც ვარდო ნინოს წაეკიდა და კორნელი უხეშად მოიხსენია, მისთვის უკვე ნათქვამი ჰქონდა ელოს. კორნელი მარგარიტა ლეტცთან ერთად ქეიფობს, დროს ატარებს და ცხოვრობს. ეს მიხამუამბო ელოს. ჩვეულებრივი ჩხუბის შემდეგ მომხდარი შერიგების დროს და თან დასძინა. აი ხომ ხედავ, თქვენ მაყაშვილები, მხოლოდ მე მიწუნებთ გარყვნილს, ნამდვილად კი ყველანი ჩემზე უფრო უარესები არიან. იცოდეს ღმერთმა, მე ჩემი მეგობარი იმიტომ გავეცი და დავღუპე, რომ შენ, ნინო და საერთოდ მაყაშვილები მიყვარხართ, გაფასებთ და თქვენს ინტერესებს ჩემი მეგობრის ინტერესებზე მაღლა ვაყენებ. მიხა ცრუობდა. იგი სხვანაირად ანგარიშობდა. თუ მაყაშვილები ჩემზე ცუდი აზრის არიან, დაე ჩემ მეგობარზეც ცუდი აზრისა დარჩნენო. გარდა ამისა,
ქალების მოყვარულსა და თავდაუჭერელ მხატვარს ნინო მოსწონდა და რადგანაც ქალს კორნელი უყვარდა, ჯავრობდა, რატომ ელოს მე არ უყვარვარ. მიზანსაც მიაღწია, ნინოს თვალში კორნელი გააშავა და იჯდა ახლა მარტო თავის ოთახში, საწყალი და შეეჭვებული ქალი. რა წამს მარგარიტა ლეტცი მოაგონდებოდა, გული ბოღმით ევსებოდა. სისხლი თავში უვარდებოდა, საშინელ დაცინვას, დამცირებას გრძნობდა და მაშინ მზად იყო ქვეყანას გაქცეოდა და მტკვარში თავი დაეხრჩო. ხოლო როდესაც კორნელის წერილს წაიკითხავდა, ჭორი ავიწყდებოდა და ისევ კორნელის უჯერებდა. მართლაც დაიტანჯა ქალი. არავინ არ ჰყავდა მრჩეველი და მანუგეშებელი. მხოლოდ ოპერის თეატრის მსახიობი, ვარდოს მეგობარი მომღერალი ქალი სამარინა უცქეროდა ისევ კედელზე დაკიდებული სურათიდან. ოდნავ ჩასუქებული 40 წლის ლამაზი ქალი, რომელსაც ყოველივე განცდილი ჰქონდა, სიყვარულიცა და ღალატიც. მაცდური ღიმილით უცქერდა, თითქოს ეუბნებოდა, გამოუცდელი ჭაბუკი მერყევია და ძნელად დასანდობი, ხოლო გამოცდილი მამაკაცი კი უფრო საშიში, რადგან ვერ გაიგებ, როდის არის იგი გულწრფელი და როდის კიდევ შენიღბული. ერთი სიტყვით მე რომ მკითხო, მამაკაცები არ არიან ღირსნი ჩვენი სიყვარულისა. ეს სიტყვები არაფერს ეუბნებოდა ახლა ნინოს სულსა და გულს. პირიქით აბრაზებდნენ კიდეც და მან ორჭოფი ღიმილით მაცქერალი მსახიობი ქალის სურათი კედლიდან ჩამოიღო, შეაბრუნა და კარადის უკან შეინახა. ახალციხისა და ახალქალაქის მაზრაში თურქებმა გენერალ მაყაშვილის ჯარის ნაწილები დაამარცხეს და ზემოთ აღნიშნული ორი მაზრა თითქმის მთლიანად დაიკავეს. მერმე იმ მაზრების დაბრუნებას ხანგრძლივი ბრძოლა დასჭირდა. მთელი დღის განმავლობაში ნაბრძოლ იმ ბატარეიას, რომელშიაც კორნელი მსახურობდა, ღამით პოზიციაში აცვლევინეს. ჯარისკაცებმა სამთო ზარბაზნებს ცხენები შეუბეს. ბატარეის წინ კაპიტანი ალექსიძე, მისი თანაშემწე, შტაბს კაპიტანი ბერეჟიანი, მეთაურები და მზვერავები მიდიოდნენ. ბატარეის ქონების გადაზიდვას ფურგონები არ ეყო და მათ დატვირთული ურმები ზლაზუნით მიჰყვებოდნენ. ჯარისკაცები დიდის ვაივაგლახით მიდიოდნენ უხეირო გზით. ნისლიანი ღამე იყო. მეგზურნი ლატანებზე წამოგებული ჭრაქებით და ჩირაღდნებით უშუქებდნენ ბატარეას გზას. ზარბაზნები ორმოებში ვარდებოდნენ. გზაზე დაყრილ ლოდებზე გადაგორება უჭირდათ და ჯარისკაცები შეძახილითა და ყიჟინით აწვებოდნენ. ფრთხილად უნდა ევლო ჯარისკაცს ან ცხენს, ფეხი რომ არ დასცდენოდა და გზიდან ნაპრალში არ გადაჩეხილიყო. კორნელიმ უზანგების მარყუჟებში ფეხები გაუყო, ბარძაყებში ამოიდო, დაგორგოლებული საბანი უნაგირზე დააკრა, ზედ დაემხო და მალე ჩაეძინა. აღვირ მიშვებულიო ლურჯან ნელა მიდიოდა. ძინარე ჩემი მხედარი არ გადმოვარდესო, ფრთხილობდა. როცა კორნელის ტანის სიმძიმე მარჯვნივ ან მარცხნივ გადასძლევდა, ცხენი მაშინვე შეჩერდებოდა, დაიხვიხვინებდა, თავს მოიქცევდა, მხედარ შემოხედავდა და სანამ იგი უნაგირზე არ გასწორდებოდა, ფეხს არ მოიცვლიდა. აღმართი გათავდა, ბატარეა მთის ტაფობზე გავიდა,
ვაკეზე ჯარისკაცებმა წვდიადით მოცულ ღამეში მოკიაფე შორეული ხანძარი დაინახეს. თურქების მიერ აღებული სოფელი იწოდა უმოწყალოდ. სამდე ავარდნილი ცეცხლის ალი ბოროტად იკლაკნებოდა მუნჭსა და ბნელ ღამეში, თითქოს უბედურების მაცნედ მოვლენილაო. ჯარისკაცთა ძახილი და ყიჟინა ერდბაშად შეწყდა. ახლა ბნელი ღამის სიჩუმეს დაჭრილთა კვნესა, ზარბაზანთა ბორბლების გრიალი და უზანგების ჟღარუნი არღვევდა მხოლოდ. ხანძარს გვერდი აუქციეს და ისევ აღმართ შეუდგნენ. იდარა, ცაში ნათელი ჩადგა და რიჟრაჟმაც მოატანა. მაგრამ მერმე ისეთი ჯანღი წამოვიდა, რომ კაცი კაცს ორ ნაბიჯზე ვერ გაარჩევდა და უკუნეთის მაგვარ წვდიაც ახლა აბრიალებული ჩირაღდნებიც კი ვერ არღვევდნენ. წვიმის წინწკლები წამოვიდა. ისე გულდაგულ ჟინჟღლავდა და სცრიდა, რომ ასე კოკისპირული წვიმაც კი ვერ დაასველებდა კაცს. ტყე ერთბაშად გათავდა. ჯარისკაცები ველზე გავიდნენ და ერთ პატარა სოფელთან დაბანაკდნენ. ზარბაზნებიდან ცხენები გამოუშვეს, საბმური გაშჭიმეს. ზარბაზნებთან და ბატარეის ქონებასთან გუშაგები დააყენეს და მერმე მოშივებულნი სოფლისაკენ გაეშურნენ. მიწური სახლის გვერდზე ქალი ძროხას წველი და სახელდახელოდ. ეს სოფელი გახიზნული ეგონა კორნელის და შიგრომ სიცოცხლის ნიშანწყალი შენიშნა გაუკვირდა. თუმცა სულ მალე დარწმუნდა თუ რა ყოფაში იყვნენ ამ სოფლის მცხოვრებნი. ყოველი მიწურის წინ ბარგი ბარხანით დატვირთული ურმები იდგნენ და გუშინ რომ თურქებს კარჩხალში გაემარჯვათ, მაშინ ამ ურმებსა და სოფლის ხიზნებს ცხრამთა ექნებოდათ გადავლილი. ახლა კი კარჩხალში თურქთა დამარცხებისა და ქართული ბატარეის აქ მოსვლის გამო ჯარისკაცები სიხარულით მიიღეს და როგორც ყოველთვის პურით, ყველით, რძითა და კვერცხით გაუმასპინძლდნენ. ზაფხულის დამდეგი იყო, მაგრამ ამ ნისლიან დილით მთაში ძლიერ ციოდა. ბატარეის ბიჭებს კოცონები დაენთოთ. ცეცხლს მიფიცხებოდნენ და ტანისამოს იშრობდნენ. მაზარებსა და ჩექმებზე ორთქლი ასდიოდათ. კორნელიც კოცონის პირას მიეგდო. ცეცხლს მკერდი მიუშვირა და ჯარისკაცის მუხლზე თავი მისდო. სველი საცვლები ტანზე ცივტილოსავით ეყროდა. უფრო ახლოს მიუჩოჩდა კოცონს. დაღლილსა და დაქანცულ ჯარისკაცებს თვალი მოავლო. საცოდავად მოკრუნჩხული დათა კაჭკაჭიშვილი ბატარეის ფეიერვერკერს სანდრო ხოტივარს ჩახყუტებოდა. იქვე თბილისიდან ახლად ჩამოსული გიგა ხუციშვილი იწვა გულაღმა, ყანაში მუშაობით დაღლილი გლეხივით. შრომით დაკოჟრებული და ტალახში ამოსვრილი ვეება ხელები კერძზე დაეწყო. აგერ კუკური ზარანდია არხეინად გაგორებულიყო შავგვრემანი ჯავახელი ვაშკაცის ლადო მეტრეველის გვერდით. ბრძოლა გადახდილი ჯარისკაცები რატომღაც უფრო საყვარელ და ახლობელ მეგობრებად ეჩვენენ კორნელის. ბავშვური სიმშვიდით და უდარდელობით ეძინათ მათ მშობლიური მესხეთის მთის მაღალ ტაფობზე. კაპიტანი სანდრო ალექსიძე კი ძილფხიზლობდა. ბატარეისათვის ზრუნვას, მეთვალყურეობას, ბრძანებათა გაცემას, გარჯასა და ჯაფას დაეღალნა. მაზარის ღილები გაეხსნა და საყუმბარე ცარიელ ყუთზე ისე დამჯდარიყო. ხელის გულები ცეცხლზე მიეფიცხებინა და უძირო თვალებით აკვირდებოდა მოხალისე ჯარისკაცებს. კაპიტანს შეეცოდა ისინი.
როგორ დახოცილებივით ზინავთ საცოდავებს. უთხრა მან თავის თანაშემწეს ბერეჟიანს, ქერას, მაღალსა და გამხდარ კაცს. ამათი ომი მართლაც საცოდაობაა, მიუგო ბერეჟიანმა. განა ესენი ცუდი მეომრები იქნებოდნენ, საჭირო მომზადება რომ მიეღოთ. აი დედასა, დაიძახა მსოფლიო ომში ნამყოფმა მამაცმა კაპიტანმა. ერთხელ დაიწყო მან მშვიდად ბრძოლის დროს მომხდარი ეპიზოდის მოყოლა. პატარეის უფროსის და მისი თანაშემწის გვერდით ექიმი იშხნელი, ვეტერინარი ექიმი, ახოვანი ვაშკაცი ლევან ლევანიძე და ზელიმხანად წოდებული ზებდეგი სოსო ლაზრიშვილი ისხდნენ. კორნელი ყურს უგდებდა კაპიტნის ნაამბობს. მერმე კაპიტანი დადუმდა. ტყავის ჩანთიდან წერილი ამოიღო და კითხვა დაიწყო. ერთ ადგილას გაეღიმა. კორნელი დააკვირდა. კაპიტანი მწითური ბრგე ვაშკაცი იყო. წვერი გაუპარსავი ჰქონდა და თმა სახეზე ჯაგარივით დასდგომოდა. ქარმა დაუბერა. კაპიტანს მაზარა გადაუწია და ფრენჩის მკერდზე წმინდა გიორგის ჯვარი გამოუჩინა. საოცარი ხალხია ეს ოფიცრები, გაიფიქრა კორნელი. წლობით სწავლობენ ბრძოლის წესებს, შეიარაღებულ ადამიანთა ხელმძღვანელობას, ადამიანთა ათასობით ხოცვასა და ჟლეტას. წლობით ემზადებიან იმისათვის, რომ ერთ მშვენიერ დღეს ცხარე ბრძოლაში, იერიშის დროს თავი ისახელონ, გაიმარჯვონ, ან სასიკვდილოდ დაიჭრან და მერე განიგმირონ კიდეც. ფიქრობდა კორნელი და ისევ აკვირდებოდა კაპიტნის მშვიდსა და წყნარ სახეს. ისე არ ხეინაძის კაპიტანი ახლა ცეცხლის პირას, ისე მშვიდად კითხულობს წერილს და იღიმება, თითქოს ხვალ ან რამდენიმე საათის მერე სრულიადაც არ ელოდეს არავითარ ხიფაც. ნეტა ვისგან არის ის წერილი? იქნებ დედამ, ცოლმა, ან კაპიტნის გმირობითა და ვაშკაცობით მოხიბლულმა სატრფომ გამოუგზავნა. ფიქრობდა კორნელი და ნინო მოაგონდა. მასაც თავის გამოჩენა და გმირობის ჩადენა მოუნდა, მაგრამ დიდხანს არ გახოლია ამ ფიქრებს, რადგან მალე ძილი მოეკიდა. კაპიტანთან ზემდეგი სოსო ლაზიშვილი მივიდა, გლეხები მიუყვანა და შეატყობინა. ურმები ღამით ბატარეას ჩამორჩნენ და ლაფსა და ორმოდან ვეღარ ამოაქვთ. კაპიტანმა ძინარ ჯარისკაცებს თვალი მოავლო. კორნელის ისევ ძილი ეკიდებოდა და უმწეოდ ლულავდა თვალებს. ხოლო სავალალო ამბავი რომ გაიგონა, მაშინვე დახუჭა თვალები. ეშინოდა კაპიტანმა იმ ურმების ხევიდან ამოთხრევა არ დამავალოს. როცა ცოტა ხნის მერე თვალი გაახილა, კაპიტანმა დაუძახა. რაღა ჯანი იყო, წელმოწყვეტილი წამოდგა და უფროსის წინაშე განწირულივით გაჩერდა. კაპიტანმა დაზარება შეატყო და უთხრა: მეწოდები ბიჭო, მაგრამ რა გაეწყობა? შენ ამათზე უფრო ყოჩაღი ხარ. წაიყვანე ეს გლეხები, ხარები გარეკნე და ლაფში ჩაფლული ურმების საჩქაროდ აქ მოატანინე. ხომ იცი, იმ ურმებზე ზარბაზნის ვაზნები აწყვია, ხოლო ჩვენ ახლა ყოველი ვაზნა მილიონად გვიღირს. გაასწი თორემ ცოტა ხნის შემდეგ ახალ პოზიციაზე გადავალთ და შენ იქ საჭირო იქნები. არის, მიუგო კორნელი. თავისი ლურჯა შეკაზმა, 5 გლეხი შეარჩია, ხარები ხევისკენ გაარეკინა და მოცემული დავალების შესასრულებლად დაღმართისაკენ გულმოკლული და ამრეზილი გაეშურა. ისევ ხევისაკენ მიმავალს ვაივაგლახით ამოვლილი დაღმართის უხეირო გზას დაადგდნენ.
კორნელიმ უკან მოიხედა. სოფელი ბატარეია და კოცონები ნისლში იყო გახვეული და არაფერი არ ჩანდა. ცეცხლის პირას არხეინად წამოწოლილ მეგობართა მიმართ ახლა შური დაებადა. რათა შვილო, რატომ მაინც და მაინც მე ამომიღო ნიშანში კაპიტანმა, განა სხვას ვერ დაავალებდა? გლეხებს დამუნჯებული მიხვებოდა და ფიქრობდა, ხევიდან ურმების ამოტანა რა გმირობა. ცოტა ხნის მერმე ყველაფერი ნისლში გაეხვია. საოცარი სიჩუმე ჩამოვარდა და კორნელი შეშინდა. ვაი თუ თურქები თავს დაგვესხნენ. ორი ამ გლეხთაგანი მუსულმანები არიან. ქართულს ძლივს ახერხებენ. ამ უკაცურ ტყეში ხიფაც არ შემყარონ და არ გამათავონ. ხევიდან უჩუმრად მოდიოდა ნისლი და გზას ეფინებოდა. მეგზურებად კორნელიმ ადგილობრივი სოფლის ორი გლეხი გაუშვა. თათრები კი დაიტოვა. ბოლოს ძახილი შემოესმა. ტალახში მუხლამდე ჩამდგარი მეურმეები ამაოდ ცდილობდნენ ლაფში ჩაფლული ურმების ამოტანას. ხარები ჭაპანწყვეტაში იყვნენ, მაგრამ ურმებს ადგილიდან ვერ სძრავდნენ. გამწარებული და იმედ დაკარგული მეურმეები გამეტებით სცემდნენ სახეში სახრეს. აქელებული პირუტყვები უღელს აწვებოდნენ, თავს არ ზოგავდნენ, მაგრამ ვერას აწყობდნენ და დამნაშავესავით აბრიალებდნენ შეშინებულსა და ცრემლიან თვალებს. მეურმეებს მაშინვე აუკრძალა კორნელიმ პირუტყვთა ცემა. მოდენილი უღლიანი ხარები ურმებს ჯაჭვითა და თოკებით დაუბეს და ორმოდან ასე ამოათრიეს. ახლა ვაზნებით დატვირთული 10 ურემი ძიმეთ მიჭრიალებდა აღმართზე. მზის სხივებმა ნისლი ახყარეს მთის მწვერვალებს. ნისლი მთის კალთებიდან დაბლა მიცურავდა და ხევში მიიპარებოდა. როცა მეურმეებმა აღმართი აიარეს, მაღალი მთის სახედიდან დაბლა ველი გამოჩნდა. ნისლი ველზეც აყრილიყო. მოულოდნელად ხევიდან შაშხანამ დაიჭექა და ტყვიამ კორნელის ყურთან ზუზუნით გაიარა. კორნელი ცხენიდან ჩამოხტა და სადავე გლეხს მიუგდო. ურემში შემმული ხარი შეტოკდა. დაფასავით მოშავო სიპზე ნალიანი ფლოქვი უღონოდ დაუცურდა და განაფხაჭი ზედ ცარცივით გავლებულ ხაზივით დარჩა. თითქოს იეროგლიფების მაგვარი გამოუცნობი ნიშნები დასწერიაო. ხარი მუხლებზე დაეცა, ყვალოც დააჯახა, ხშენა ამოუვარდა და გასისხლიანებული ენა გადმოაგდო. თვალები წინ აღმართული, მოშიშვლებული მთის საძოვრებს მოავლო და უმწევოდ დაიბღავლა. თითქოს ამალიონზე ზის ამოსვლა შეევედრაო, მაგრამ მალე მთელი სტანით აკანკალდა. მუხლები მოეკეცა და დედამიწაზე რუმბივით დაგორდა. ტყვიამ ისევ ახლოს გაიზუზუნა. ერთი ურმის ბორბალს მიერჭო. შეშინებულმა გლეხებმა ურმები და პირუტყვები მიატოვეს და გაიქცნენ. აყლაყუდამ კორნელის ლურჯაზე დააპირა შეჯდომა, მაგრამ ცხენი არ დანებდა. კორნელიმ დასჭყივლა, შაშხანით დაემუქრა და ყველანი უკანვე გამოაბრუნა. მკვდარი ხარი მეურმეებს უღლიდან გამოაშვებინა და გზის პირას დააგდებინა, ხოლო მარაქაფათ მყოლი მეორე ხარი უღელში შეაბმევინა. მერმე შაშხანით შეიარაღებული ქართველი გლეხი ქარავანს გააყოლა. თანაც სოფლისაკენ აჩქარებით სვლა და მომხდარი შემთხვევის კაპიტნისათვის შეტყობინება უბრძანა. ქარავანი აღმართ შეუდგა. ბოლოში მიმავალი ურემი მოსახვევს რომ მიუახლოვდა, აყლაყუდა შავწვერა გლეხმა კორნელის ბოროტად შემოხედა და მისი შაშხანა შეათვალიერა. შიშისაგან გამოლენჩებულ სახეზე
მიწისფერი დასდებოდა. ამ დროს ისევ სროლა შემოესმა და 4 მოიკეცა. მერე წელში გაწყვეტილ ხარს სახრე გამეტებით გადაუჭირა და ქაზე გადაუტყდა. მხდალო ჯაბანო, მიაძახა კორნელიმ და ის მეურმე რატომღაც შეზიზღდა. ამ გარემოებამ ბრძოლისათვის წააქეზა და როცა ქარავანი მოსახვევს მოეფარა, ლურჯა ხეზე მიაბა. თვითონ კი გზის პირას ერთ დიდ მუხის ქვეშ შაშხანით ჩაესაფრა. ხევისაკენ ცქერა დაიწყო. ხევში პატარა მდინარე მიდიოდა. ნაპირის გასწვრივ ტირიფები ჩარაზმულიყვნენ. მალე ტირიფებში 10-ოდე უცხო ჯარისკაცი შენიშნა კორნელიმ. ასკერებად შეიცნო ისინი. ხიდან ხისაკენ გადარბოდნენ. კორნელის გულის ფრიალი აუვარდა. შაშხანას ჩავლებული თავისი ხელი დაინახა და გაუკვირდა. ხელი საშინლად უკანკალებდა და ზედ მკვდრისფერი დასდებოდა. ხდალო ჯაბანო, შეუწყრა ახლა საკუთარ თავს. ისევ გაიქცნენ ასკერები ტყისაკენ, რომ ვერცერთი მათგანის ნიშანში ამოღება ვერ მოასწრო. დინარიდან ნაპირზე ასკერი ამოვიდა. ჯერ ბეკზე შაშხანა შემოსდო, მერე ხელის გულებით დაებჯინა და ასე ამოცოცდა. ტირიფების ხეივანი ფრთხილად გაიარა. შაშხანა მოიმარჯვა და მინდორში განმარტოებით მდგარ ვერხვთან შეჩერდა. მაღალი და ახოვანი ვაშკაცი იყო. ვერხვის ტანს მიეყრდნო და შაშხანამ თისაკენ გამართა. აღმართზე მიმავალ ჩვენს ქარავანს თუ მოჰკრა თვალი, გაიფიქრა კორნელიმ. ასკერი უთუოდ მოუფიქრებლად მოიქცა. ვერხვის თეთრ ტანზე მისი თავი დახატულივით ჩანდა. ნიშანში ამოღება ადვილი იყო. ასკერის თავი კორნელიმ შაშხანის სამიზნეზე სწორად დასვა, მაგრამ მტერმა მოასწრო ურმებისაკენ გასროლა და შეირხა. თავი სამიზნოს ასცდა. ასკერმა ცარიელი ვაზნა ამოაგდო. ახალი გაგზავნა ლულაში და შაშხანა ისევ გამართა. მეორე დამოიღო კორნელიმ ნიშანში ასკერის თავი. იქნებ მანძილი მატყუებს, გაიფიქრა და სამიზნო დააყენა. კარგად იცოდა, თაში ადამიანის თვალი მანძილის შეგრძნებაში რომ ტყუდებოდა. თითქო ჯიბრზე მარცხენა მხრიდან ქარმაც დაუბერა და კორნელიმ შაშხანა ოდნავ მარცხნივ მისწია, მაგრამ ამდენ მზადებაში ხელმეორედ დააგვიანდა და ასკერმა ისევ მოასწრო გასროლა. კორნელი ბრაზისაგან გაიგუდა. ასკერმა შაშხანა ხელში აიღო. მეორე ხელი ვერხვის ტანს მოხვია, თითქოს მისი თეთრი ტანი მოეწონა და იალერსებაო. მერმე თავი წაიგრძელა, გაირინდა და უცხო მიდამოს თვალი მოავლო. ახლა კორნელი იმრიგად აღარ ღელავდა. სწორად ამოიღო ნიშანში ასკერის თავი. ნელა თანაბარი დაწოლით დაუშვა სასხლეტი. რა მოხდა? თითქო მიწა იძრაო, წამიერდა, გაქცეული ვერხვი ასკერს ხელიდან გაუსხლდა. არა მარტო ვერხვი, ტყე და მდინარე, თა და ველი, მთელი დედამიწა, ყველაფერი თითქო გაექცა ასკერს. ჯარასავით დაუტრიალდნენ ფეხქვეშ. ცას ხანძარი წაეკიდა და თითქო ცადა მიწაც აუფეთქდაო. გადასახტომად მომზადებული ფეხის წვერებზე შემდგარი ასკერი საოცრად შეტოკდა, ზვიადად შეტორტმანდა, ჰაერში აილეწა, დატრიალდა და მერმე მოცელილივით მოსწყდა და დედამიწას პირქვე დაემხო. ყოველივე ეს ერთ წამში მოხდა. საკვირველება მჭირს. რა გინდ ხიფათში არ უნდა ვიყო, თუნდაც სიკვდილის პირას მისული, ჩემი გონება სინჯავს და სწონის. გაიფიქრა კორნელიმ და მოაგონდა, რომ
იმ საშინელ წუთს, როდესაც ასკერი ფეხის წვერებზე შედგა, თავმოკვეთილივი დაბარბაცდა, ხელები უცნაურად გაშალა და გაასავსავა. მას გაეღიმა. რა იყო ეს? გაუკვირდა კორნელის. განა იმ წუთას გაღიმება შეიძლებოდა? იქნებ მტრის მოკლამ გამახარა, ან იქნებ იმ ასკერის უცნაურმა მოძრაობამ, როკვამ გამაცინა. არ ვიცი. ამ ფიქრის მერმე კორნელიმ პირველად შენიშნა, რომ მის ირგვლივ საოცარი სიჩუმე დამკვიდრებულიყო და შეეშინდა. ქურდულად იცქირებოდა საფარიდან. სიჩუმეს დაბალ ხევში მიმავალი მდინარის ხმაური არღვევდა მხოლოდ. ეს ხმაური რაღაც საიდუმლოებით მოსავდა მის ნაპირას ჩარაზმულსა და ტოტებ დაშვებულ ტირიფებს, თეთრტანიან მაღალ ვერხვსა და მის ქვეშ მინდორზე დაგდებულ ასკერის უძრავ გვამს. მინდვრის პირას კორნელისაკენ მომავალი ტყით დაფარული მთის კალთა იწყებოდა. ცასა და მიწაზე და იმ კალთაზე დაფენილ ტყეშიც ისეთი მძაფრი სიჩუმე, სიმშვიდე და ყუდროება გამეფებულიყო, როგორც წვიმა ავდრისა და ქუხილის წინ დამკვიდრდება ხოლმე. კორნელი შიშმა აიტანა და მუხის ძირას გატრუნულს. ასეთი ფიქრი ეწვია. ვინ იცის, იქნებ მოკლული ასკერის ამხანაგები ტყიდან ხედავდნენ ყველაფერს. ამ მუხიდან გასროლა გაიგონეს და ახლა მთის კალთაზე ტყე-ტყე მიდიან მოკლული მეგობრის სისხლი რომ აიღონ. სისხლი აიღონ. გაიმეორა კორნელიმ და ტანში გააჟღჟოლა, მერმე ისევ განაგრძო ფიქრი. აქ დავრჩედა 1000 შევებრძოლო? რა ანგარიში და ჭკუა? ჩვენი ბატარეა ალბათ ახალ პოზიციაზე გავიდა. მე მეორე ზარბაზნის უფროსი ვარ და ამიტომ იქ უნდა ვიყო. გაქცევის გასამართლებელ მიზეზს ეძებდა კორნელი. რაწამს ეს გაიფიქრა, თავის ლურჯამ მოაგონდა. ლურჯამ ჭკვიანი თვალებით შეხედა, სიპი შეიკრა და მთელი ტანით ჩაიხვიხვინა. თითქო გულის თქმას მიუხვდაო. კორნელიმ დატუხსა. მერე თოფნაკრავივით წამოიჭრა, ცხენს მოახტა და კარჩხალისაკენ გახკურცხლა. თანაც ზარდაცემული უკან იხედებოდა, დევრების ეშინოდა. გზაზე ქართველი მებრძოლები გადარბოდნენ და მთის კალთაზე დაფენილ ტყეს ეფარებოდნენ. მოსახვევში კორნელი ასკერებმა დაინახეს და ტყვიები დააყარეს. თითქო ეს იყო ნიშანიო, მთის კალთაზე და ხევში მთელი ფრონტის გასწვრივ თოფის სროლა ატყდა. ცოტა ხნის მერმე მთაში ტყვიან ფრქვევებიც აჭახჭახდა ჯოჯოხეთის საზარელ და უცნაურ ფრინველივით. ომი დაიწყო. კორნელი მთის ტაფობზე ავიდა, სწორედ იქ, სადაც ამ დილით ბატარეა დაბანაკდა, მაგრამ ტაფობზე და სოფელშიც არავინ არ დაუხვდა. უზანგებზე აიმართა და არემარეს გადახედა. სად წავიდა ბატარეა? საითკენ ავიღო გეზი? გაიფიქრა მან და მყისვე ხევისპირას მახლობელ სერზე ზარბაზნებმა დაიქუხეს. კორნელიმ ლურჯა შემოატრიალა და იქეთკენ მიუშვა. ნაშვადღევის 4 საათზე ომი დასრულდა. თურქები უკუიქცნენ და ქართველებმა მისდიეს. ბატარეიამაც წინ წაიწია. სწორედ იმ პატარა მდინარისა, ტირიფებისა და ვერხვის ახლოს დაბანაკდა, რომლის ქვეშაც კორნელიმ ასკერი მოჰკლა. როცა მზე გადაიხარა, კორნელიმ მეგობრები მოკლული ასკერის სანახავად წაიყვანა. მდინარის ტირიფიან ნაპირს დახვნენ და ტყის ახლოს მინდორზე განმარტოებით მდგარ ვერხვისაკენ გასწიეს. სიპიანი კალაპოტი შეეყარათ. ზე ჩექმები უცურდებოდათ.
ჩქერებმა ჯარისკაცები კინაღამარ წაიღეს. ზემდეგი სოსო ლაზიშვილი, სანდრო, კუკური და გიგა ნაპირზე გავიდნენ. კორნელი დინჯად მიაბიჯებდა და ბერხს რომ მიუახლოვდა, ძაფრი გულის ძგერა აუვარდა. ბერხვის ქვეშ მაღალი და მწვანე ბალახით დაფენილ მინდორზე ირქვე დამხობილი ასკერის გვამი ეგდო. ცალი ფეხი მოჰკეცოდა. ხელები გაეშალა და მოკრუნჩხული თითებით ბალახი ისე ჩაებღუჯა, გეგონებოდათ დედამიწას ჩაჰყრიაო. სანდრო ხოტივარმა კარაბინი აიღო და გასინჯა. შვენივრად მოვლილი კარაბინია, თქვა მან. კორნელი მუხლებზე დაეშვა და ასკერის შეშუპებული თავი დაათვალიერა. ყურის ძირში ასკერს ნატყვიარი ნაჭდობივით აჩნდა. ზედ სისხლი შეხმოდა. იქითა მხარეც არ გაუგლეჯია ტყვიას, ისე სუფთად გასულიყო. კარგად გიმუშავნია, შეუქო გასროლა სოსო ლაზიშვილმა. ამაო დაგცინე მაშინ ბრიგადის საწყობთან ღამის გუშაგობის დროს ძაღლი რომ მოჰკალი. კორნელიმ ის ადგილი დაანახვა, საიდანაც ასკერს ესროლა. სოსოს გაუკვირდა. ყოჩაღ? ასეთი შორი მანძილიდან ნიშანში ჩინებულად ამოგიღია. გიგა ხუციშვილმა ასკერის გვამი გადმოაბრუნა. ასკერი ახოვანი ვაშკაცი იყო. წვივებზე გერმანული ჰამაშები ეხვია და ტანზე გერმანულივე ქურთუკი ემოსა. ხაკისფერი და გასისხლიანებული. ზურგზე ტყავის ჩანთა ეკიდა და ამიტომ ზედ გულაღმა გაწოლილს მაღალი მკერდი ამობურცვოდა. თავი კი დედამიწისაკენ გადავარდნოდა. ხშირი, გეზად გაშლილი წარბები ტალახში ამოსროდა. უწვერულს, ულვაშების ღინღლებზე ეტყობოდა ჭაბუკი რომ იყო. გიშერივით შავსა და ხუჭუჭა თმას ქარი უნიავებდა. მაღალი შუბლი ჰქონდა და არაფსავით შავი, მზეზე გატრუსული ლამაზი სახე. წერებ მისეულის სქელი ბაგეები გახსნოდა და იქიდან თეთრი კბილები გამოკრთოდნენ. უსიცოცხლო, სიკვდილის სუნთქვით დაორთქლილი, ოდნავ გახელილი თვალები უჩამდა. იქედნურად მაცქერალი და ტანჯვით სავსე. გალიპოლიის მსროლელი ლეგიონის ჯარისკაცია, დაიძახა ომში ნათრევმა სოსო ლაზრიშვილმა. საიდან სად მოსულა, ჩაელაპარაკა კორნელიმ და რატომღაც ინგლისელი მხატვარი ალმა თადემა და მისი სურათი მოაგონდა. უკანასკნელი ეგვიპტური დასჯა, რომელშიც ფარაონის პირვშოს დაღუპვაა გამოხატული. დედას მკვდარი შვილი კალათში ჩაუსვენებია. დედის კალთიდან გადავარდნილი თავი ჯერ უწვერული ლამაზი ჭაბუკისა იქვე ჩამჯდარ ქალს მუხლებზე უძევს. ფარაონის სიყრმის შვილის ოდნავ გახელილი თვალები, გაპობილი სქელი ბაგეები, თეთრი კბილების კრთომა და შავგვრემან ლამაზ სახეზე აღბეჭდილი ტანჯვა, ყოველივე ეს მაშინვე მოაგონა ჭაბუკი ასკერის სახემ კორნელის. ხოლო აქ არსად ჩანდა სფინქსივით დადუმებული დედის მგლოვიარე სახე, ცრემლიან მის თვალთა მისტიკური ჭვრეტა და არისმოდა ეგვიპტურ საკრავთა უცნაური და კაეშნით სავსე ჰანგი. იქნებ ესეც ჩვენებურ სტუდენტი იყო, ვინიცის, თქვა ფიქრში წასულმა კორნელიმ. ჭაბუკ ასკერს თვალი მოარიდა და დინარისაკენ გაიხედა. გიგა ხუციშვილმა გაჩხრიკა და ასკერს საბუთები ვერ უპოვა. მზე მთის იქეთ ჩადიოდა. მთის თავზე ქოჩორივით დამდგარ ხეთა კენწეროებში ალისფერი ცის დასავალი ილანდებოდა. მუნჯი და გატრუნული. ხევში მავალი მდინარე თიანსა და ტყით დაფენილ არემარეს ხმაურით აღვიძებდა.
დინარის პირთან თმა გაშლილი, მოტირალი ქალებივით ჩარაზმული ტირიფის ტოტები ზანტად ირხეოდნენ მზის შუქითა და სხივებით გაისრულ საამო ჰაერში, ხოლო კენწეროზე შემომჯდარი გულჭრელა ჩიტი გულდაგულ უსტვენდა მხიარულსა და უცნაურ ჰანგზე. მასთან მეორე ჩიტი მიფრინდა. ისინი ჟივილით მიეგებდნენ ერთმანეთს, პატარები და ჩიატანის ჩიტები იყვნენ, მესკია, სკვინჩის ოდენები, მაგრამ სულ სხვაგვარი, წითელ-ყვითელი ფერის ჯუბოსანი და კორნელის შეეცოდა მშვენიერი, გულგრილი ბუნების წინაშე მკვდარი ჭაბუკი. წაიღე კორნელი შენი ნაალაფევი, უთხრა სანდრომ და ასკერის კარაბინი გადასცა. წასვლის წინ კორნელიმ ისევ დახედა ასკერს. იგი უძრავად იწვა. თითქოს მშვიდად სძინავსო. გრიგოლ ცაგურიშვილიც ასე იწვა ჯავახეთში, ასპინძასთან დაჭრილი და თურქების მიერ განგმირული. გაიფიქრა კორნელიმ და მაშინვე მრისხანეთ დაიძახა. გრიგოლის სანაცვლოდ იყოს ბიჭებო. ამინ, ამინ, შესძახეს მეგობრებმა. თოფები გადაიკიდეს და ბატარეისაკენ წავიდნენ. დინარეს რომ მიაღწიეს უკან მოიხედეს. ღრუბლიან დასავლეთიდან გამოსროლილი, ძალა გამოლეული მზის სხივები ვერხვის კენწეროს და ტყეს მკრთალად და რაღაც უცნაურად აშუქებდნენ. თითქოს მზე კი არა, თვარე ანათებსო. მკვდრის მზე, უთხრა კორნელი მეგობრებს. სოსო, სანდრო და კუკური ვერხვის კენწეროს განცვიფრებული მიაშტერდნენ, ხოლო გიგამ ისევ წყენით შენიშნა კორნელის. კაცო, რა დახარ ასეთი? მალე ომი გათავდა და ალექსიძის ბატარეიაც თბილისში ჩამოვიდა. ნაომარ და დაღლილ კორნელის დასვენება არ დასცალდა. იგი და მისი მეგობრები სატანვარჯიშო საზოგადოების გამგეობამ შევარდენმა გამოიძახა. 10 დღის განმავლობაში იგი დღე-დაღამ სასპორტო დარბაზში დადიოდა და სტადიონზე გამოსასვლელად ემზადებოდა. ამ და კიდევ სხვა საბაბით ჯარიდან თავი გაითავისუფლა.